ამ გამოშვებაში 2025 წლის კლიმატური შედეგების შეჯამებით შეიძლებოდა წარმოგვედგინა ყველაზე ძლიერი კატაკლიზმების ხუთეულის ანათეულის სია. ჩვენ ძალიან გვინდა, რომ მათი რიცხვი ასეთ სიაში მოხვდეს. თუმცა რეალობა უფრო მკაცრია, ისინი ათასობით არიან და თითოეული მათგანი გამოირჩევა არაჩვეულებრივი ძალით, მასშტაბითა და რეკორდული პარამეტრებით. ამიტომ დღეს ყველაზე თვალსაჩინო მაგალითების გამოყენებით განვიხილავთ, თუ როგორ განსხვავდებოდა მნიშვნელოვნად 2025 წლის სტიქიური უბედურებები ყველაფრისგან, რაც აქამდე მომხდარა. მაგრამ პირველ რიგში დაუბრუნდეთ ალატრას მეცნიერების მიერ გასული წლის განმავლობაში გაკეთებულ პროგნოზებს. ჩვენი გამოთვლებისა და მათემატიკური მოდელის მიხედვით, ჩვენ ვარაუდობ, რომ 2025 წელს ბუნებრივი მოვლენების ინტენსივობა 12-15%-ით გაიზრდება მიმდინარე 2024 წელთან შედარებით. მე შეგნებულად უსვამხას სამმაჩვენებლების მნიშვნელობას, ისინი უპრეცედენტოა ჩვენს თანამედროვე დაკვირვების ისტორიაში. განსაკუთრებით შემაშფოთებელია ის, რომ ჩვენ ვხედავთ არა მხოლოდ ცრფივ ზრდას, არამედ პროგრესულ, ექსპონენციალურ გაუარესებას. კაცობრიობის მხრიდან რაიმე ქმედების არარსებობის შემთხვევაში, ჩვენ არ გვაქვს მიზეზი ველოდოთ შენელებას ან რაიმე საფუძველს ამ ტენდენციისთვის. მომავალ წელს ჩვენ ველოდებით ახალ კლიმატურ და ბუნებრივ მოვლენებს, რომელთაგან ბევრი განსხვავებული იქნება იმისგან, რასაც შევეჩვიეთ. სავარაუდოდ, უფრო ხშირად შევხვდებით ექსტრემალურ ამინდის პირობებს, სტიქიური უბედურებების ახალ კომბინაციებს და პროცესებს, რომლებიც სცილდება აქამდე დაფიქსირებულ ნორმებს. შტორმები. ველინგტონი, რომელიც ახალი ზელანდიის ყველაზე ქარიან ქალაქად არის აღიარებული და ძლიერი შტორმებით არის ცნობილი, ოქტომბერში უპრეცედენტო სიძლიერის ქარიშხლებს წააწყდა, ადგილობრივი სტანდარტებითაც კი. 21 ოქტომბრიდან ქვეყნის დედაქალაქსა და სამხრეთ კუნძულის ნაწილებს ძლიერი შტორმები და კოკისპირული წვიმები დაატყდა თავს, რამაც ქაოსიდან გრევა გამოიწვია. ზოგიერთ რაიონში ქარის სიჩქარემ საათში 230 კილომეტრს მიაღწია. რამდენიმე დაზარალებულ რეგიონში გამოცხადდა განგაშის მაქსიმალური წითელი დონე, რაც აქ იშვიათად ხდება. 2025 წელს ქარიშხლის ქარმა მიაღწია სიჩქარეს, რომლის ხანმოკლე დარტყმაც კი კატასტროფულ ნგრევას იწვევდა. დეკემბერს ამერიკის ქალაქ ვაიომინგში შტორმის დროს შტატის დედაქალაქთან ახლოს ძლიერმა ქარმა ასე მეტი სატვირთო მატარებლის ვაგონი გადააბრუნა. კატასტროფამ 9 მილიონზე მეტი მცხოვრები ელექტროენერგიის გარეშე დატოვა. თებში ნაკადებმა საათში რეკორდულ 232 კილომეტრს მიაღწია. ნოემბრის ექსტრატროპიკულმა ციკლონმა არგენტინაში წარმოუდგენლად ძლიერი ქარი მოიტანა. ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში ერთ-ერთ ნავთობის საბადოზე დამონტაჟებული ინსტრუმენტები აფიქსირებდა ქარის სიჩქარეს საათში 312 კილომეტრს, ხოლო ნაკადები 352-ს აღწევდა. შტორმების მოულოდნელი მოსხვავება არტოვებს მომზადების ან ამინდის განთავშესაფრისწიების შანსს. 31 მაისს გერმანიაში კარნავალის ფესტივალი მოულოდნელად შეწყდა ძლიერი ჭექა-ქუხილით, წვიმითა და სეტყვით. სასწრაფად და ისოღრუბლებით, ქარი გაძლიერდა და სულ რამდენიმე წუთში წვიმამ ფესტივალის ტერიტორია დატბორა. 3 სანტიმეტრამდე დიამეტრის სეტყვამ 11 ადამიანი დააშავა, ძირითადად ჭრილობების სახით. ფესტივალის ორგანიზატორებმა განაცხადეს, რომ 20 წლის განმავლობაში მათ არასდროს შეხვედრიათ ასეთი მოულოდნელი და დამანგრეველი ამინდი. რადარის სისტემებმა სეტყვა ვერ დააფიქსირეს და გერმანიის მეტეოროლოგიური სამსახურის გაფრთხილება ბოლო მომენტში მოვიდა. თანამედროვე შტორმები სულ უფრო საშიში ხდება მრავალი ფაქტორის სეზონური ანომალიების, ტროპიკული სისტემების გავლენისა და ატმოსფერული ტენიანობის გაზრდის გამო. შედეგად ფენომენები, რომლებიც ცალ-ცალკე კატასტროფული არ იქნებოდა, ერთად აძლიერებს შედეგების მასშტაბებს და მკვეთრად ამცირებს რეაგირების დროს. მაგალითად, მექსიკაში ჩვეულებრივ ძლიერი წვიმების სეზონის დასრულება და ემთხვეორი ტროპიკული შტორმის გავლას ქვეყნის დასავლეთ სანაპიროზე, რამაც ოქტომბრის დასაწყისში რეკორდული ნალექი გამოიწვია სულ მცირე 5 შტატში და 300-ზე მეტი დასახლების გარესამყაროსგან იზოლირება მოახდინა. ვერაკრუსის ზოგიერთ რაიონში ქალაქის ქუჩებში წყლის დონე 4 მეტრს გადააჭარბა.
ასობით მეწყერმა და ვარცოფმა დაანგრია სახლები, ხიდები და გზები, რამაც 64 ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. მაისს ინდოეთში დედაქალაქ დელის რეგიონს ასტიკი და მოულოდნელი შტორმი დაატყდა თავს, რამაც ქაოსი, ნგრევა და ადამიანური მსხვერპლი გამოიწვია. მოახლოებული შტორმის შესახებ გაფრთხილება დილის 2 საათსა და 30 წუთზე გაიგზავნა იმ დროს, როდესაც ადამიანების უმეტესობას ეძინა და ვერ ნახეს. ინდოეთის მეტეოროლოგიურმა დეპარტამენტმა შტორმის სიძლიერე რეგიონისთვის უკიდურესად იშვიათ ფაქტორთა კომბინაციას მიაწერა არაბეთის ზღვიდან და ბენგალის ყურიდან ტენიანობის ერთდროულ შემოდინებას. გასულ წელს იყო შტორმები, რომელთა განვითარება არ შეესაბამებოდა ტრადიციულ მეტეოროლოგიურ სცენარებს და თანამედროვე სტანდარტებითაც კი ანომალიურად გამოიყურებოდა. 3 დეკემბერს ოხოტსკის ზღვიდან წამოსულმა ძლიერმა ციკლონმა რუსეთში, კამჩატკას დაატყდა თავს. ზამთრის შუა პერიოდში ტემპერატურა მოულოდნელად ნულს აჭარბებდა, თოვლმა სწრაფად დაიწყო დნობა დაცვიმასთან შერევით, პეტროპავლოვსკ, კამჩატკის ქუჩები დატბორა. სამში 46 მეტრამდე სიჩქარის ქარის ნაკადებმა სახლების სახურავებს დამოპირკეთებას გლეჯდა. დეკემბერს ამინდის ანომალიები გაგრძელდა რეგიონისთვის იშვიათი თოვლის ჭექა ქოხილით. 8 დეკემბრიდან ბრაზილიას ძლიერი ექსტრატროპიკული ციკლონი დაატყდა თავს. ექსპერტებმა მის განვითარებაში რამდენიმე ანომალია აღნიშნეს. პირველ რიგში სან-პაულოს შტატის დედაქალაქში ძლიერი ქარის ხანგრძლივი პერიოდები დაფიქსირდა, რაც უჩვეულოა ამ რეგიონისთვის, სადაც ჩვეულებრივ დომინირებს მოკლე, ძლიერი ქარები. მეორეც, ციკლონის ინტენსივობა დეკემბერში სამხრეთ ნახევარსფეროში ზაფხულის სეზონზე საგანგაშოდ მაღალი იყო და მესამე, ყველაზე უჩვეულო ასპექტი ის იყო, რომ ციკლონმა პიკს უკვე მიაღწია კონტინენტზე. მის ცენტრში წნევა დაეცა 992 ჰექტოპასკალამდე, რაც ბოლო ათწლეულების ერთ-ერთი ყველაზე დაბალი მაჩვენებელია, მაშინ როდესაც ჩვეულებრივ ასეთი სისტემები ძლიერდება ოკეანეზე და სუსტდება ხმელეთზე. ორი 2025 წელს აშკარა ტენდენცია გამოიკვეთა, შუაგანედების შტორმები, რომლებიც ექსტროპიკული ციკლონებიდან წარმოიქმნება, სულ უფრო მეტად ინარჩუნებენ თავიანთ უკიდურეს ინტენსივობას. პოსტტროპიკულ ეტაპზე სამინდის სისტემები არ სუსტდება და ხშირად კიდევ უფრო ძლიერი ხდება. ტროპიკების მიღმა ქარიშხლის ძალის ქარებს და ძლიერ ნგრევას ავრცელებს. ნათელი მაგალითი იყო შტორმი, რომელიც განვითარდა ტაიფუნ ჰალონგის გაგრძელებად, რომელმაც ოქტომბრის დასაწყისში იაპონიაში ძლიერი ნალექი და ფართომასშტაბიანი ნგრევა გამოიწვია. ჩრდილოეთ წყნარ ოკეანეში ანომალიურად თბილ წყლებში 1000 კილომეტრის გავლის შემდეგ შტორმმა დამატებითი ენერგია მოიპოვა და 12 ოქტომბრის ღამეს ამ რეგიონისთვის უპრეცედენტო სიმძლავრით ამერიკის ალიასკის დასავლეთ სანაპიროს დაარტყა. ქარის სიჩქარე საათში 170 კილომეტრს აღწევდა, ხოლო შტორმის ტალღამ ნორმას 2 მეტრზე მეტით გადააჭარბა. კატასტროფას კატასტროფული შედეგები მოჰყვა, სანაპირო დასახლებები დაიტბორა. ღამით კი ბევრი მცხოვრები ყინულივით წყალში აღმოჩნდა და დახრჩობის თავიდან ასაცილებლად ყველაფერზე იყვნენ ჩაჭიდებულები, რომ წყალზე გაჩერებულიყვნენ. სახლებისა ძირკვლიდან მოწყდა და დინებამ წაიღო, რის გამოც ხალხის სახურავებიდან ვერტმფრენებით ევაკუაცია გახდა საჭირო. ბოლო ათწლეულების ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ციკლონი, რომელმაც ევროპას 28 აგვისტოს დაატყდა თავს, ასევე მეხუთე კატეგორიის ტროპიკული შტორმის, ერინის გაგრძელება იყო ციკლონმა ირლანდიაში. გაერთიანებულ სამეფოსა და ჩრდილოეთ საფრანგეთში 160 კმ/სთ სიჩქარის ძლიერი ქარი მოიტანა, სანაპიროს კი 12 მეტრიანი ტალღები ურტყამდა. იტალიაში ტორნადომ 12500 პანელიანი მზის ელექტროსადგური გაანადგურა. ბალტიისპირეთის ქვეყნებსა და ფინეთში შტორმის ტალღამ ბალტიის ზღვის დონე ნორმაზე 1-დან 1,5 მეტრით აწია. ბალკანეთსა და უნგრეთში ზოგიერთ რაიონში ტემპერატურა ნორმაზე 8-დან 10 გრადუს ცელსიუსამდე გაიზარდა, რაც ზაფხულის ბოლოს რეკორდული მაჩვენებელია.
აღსანიშნავია, რომ ციკლონმა თავისი გავლენა პრაქტიკულად მთელ ევროპაზე გაავრცელა. ეს მზარდი ტენდენციაა, შტორმები პრაქტიკულად მთელ კონტინენტებს მოიცავს. Mamma, guarda che sta arrivando una cosa. ერთ-ერთი ასეთი ამინდის მონსტრი იყო ზამთრის შტორმი, რომელიც ჩრდილოეთ ამერიკას 29 ნოემბერს დაატყდა თავს, როდესაც ამერიკელები მადლიერების დღიდან ბრუნდებოდნენ. შტორმების სისტემა მექსიკის ყურიდან კანადამდე იყო გადაჭიმული. 25 მილიონზე მეტმა ადამიანმა მიიღო გაფრთხილება მოსალოდნელი ძლიერი ამინდის შესახებ. რეკორდულმა თოვლმა მოიცვა შუა დასავლეთი, გადაკეტა გზები და პარალიზება მოახდინა საჰაერო მიმოსვლის მთელი ქვეყნის მასშტაბით. თანამედროვე შტორმების ერთ-ერთი ყველაზე საშიში ასპექტი ნალექია, ის ისეთი მოცულობით მოდის, რომ ვერც ნიადაგი და ვერც ქალაქის სადრენაჟე სისტემები ვერ შთანთქავს მას. პროგნოზები ხშირად ვერ მიუთითებს სამკოკისპირული წვიმების ზუსტ ადგილმდებარეობას ან რეალურ ინტენსივობას, რაც იწვევს წყლის სწრაფ დაგროვებას. წყალდიდობები თითქმის მყისიერად წარმოიქმნება მდინარის დონისთან და თანობითი აწევის და გაფრთხილების დროის გარეშე, რაც ხალხს დაუცველს ტოვებს უეცარი კატასტროფებისგან. პათოლოგიური ნალექი. ამერიკა, ტეხასის შტატის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე დამანგრეველი სტიქიური უბედურება 4 ივლისის ღამეს მოხდა. ცენტრალურ რაიონებში ძლიერი წვიმები მოვიდა. ზოგიერთ ადგილას ერთ დღეში ერთ თვეზე მეტი ნალექი დაფიქსირდა 250 მმ-მდე. საიდანაც 100 მმ მხოლოდ ერთ საათში. მდინარეების სწრაფად დიდა და დასახლებები სულ რამდენიმე წუთში დატბორა. ყველაზე ტრაგიკული მოვლენები მდინარის ნაპირზე მდებარე გოგონების საზაფხულო ბანაკში მისტიკში მოხდა. წყალი მოულოდნელად მოვარდა, როდესაც ბავშვებს ეძინათ და ბევრი მათგანი ხაფანგში აღმოჩნდა. ბანაკთან კომუნიკაცია მთლიანად გაწყდა, ხოლო დატბორილი გზების სამაშველო სამსახურების ცუდომას უკეტავდა. ოფიციალური ინფორმაციით იქ 27 ბავშვი და თანამშრომელი დაიღუპა. საერთო ჯამში კატასტროფას მთელი შტატის მასშტაბით 127 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. ადგილობრივმა ხელისუფლებამ აღიარა, რომ ასეთი მასშტაბის კატასტროფას არ ელოდნენ და მაცხოვრებლების პრევენციული ევაკუაცია არ ჩატარებულა. დეკემბრის შუა რიცხვებში ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებს ძლიერი და იშვიათი ზამთრის შტორმები დაატყდა თავს. ირანში, კიშის კუნძულზე, ერთ დღეზე ნაკლებ დროში 140 მმ-ზე მეტი ნალექი მოვიდა, რაც წლიურ ნორმას აღემატებოდა. ისპაჰანის პროვინციაში 20 წლის განმავლობაში პირველად თოვლი მოვიდა. ხორასან რაზავის მთიან რაიონებში თოვლის საფარმა 50 სანტიმეტრს მიაღწია. კატასტროფა სოფლის მეურნეობაზე უკიდურესად მძიმე შედეგები მოჰყვა. რამდენიმე სასოფლო-სამეურნეო პროვინციაში დაახლოებით 1000 ჰექტარი ფართობის პომიდრის პლანტაციების 60-დან 100%-მდე განადგურდა. არაბთა გაერთიანებულ საემიროებში ქარიშხალმა ჯექა ქუხილი და სეთვა მოიტანა. რასალ ხაიმას საემიროში 2 დღეში მოსულმა ნალექებმა წლიურ ნორმას გადააჭარბა. ივლისის ბოლოს ჩინეთის დედაქალაქ პეკინში სულ რაღაც რამდენიმე დღეში თითქმის იმდენივე ნალექი მოვიდა, რამდენიც ჩვეულებრივ მთელი წლის განმავლობაში მოდის. სტიქიამ 44 ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. ყველაზე მეტი სიკვდილიანობა მოხუცებულთა თავშესაფარში დაფიქსირდა, სადაც წყლის დონე 2 მეტრს გადააჭარბა, რის გამოც შეზღუდული მობილობის მქონე ხანდაზმული მაცხოვრებლების გადარჩენა შეუძლებელი გახდა. ხელისუფლებამ აღიარა, რომ არსებული სამაშველო გეგმები არაეფექტური იყო და ქალაქის წყალდიდობის განდაცვის სისტემას სერიოზული ხარვეზები აქვს. პეკინში მომხდარმა მოვლენებმა აჩვენა, რომ სტანდარტული რეაგირების სქემები აღარ მუშაობს, თუნდაც ისეთ ქვეყნებში, სადაც კარგად ორგანიზებული და ტექნიკურად აღჭურვილი საგანგებო სიტუაციების სამსახურებია, როგორიცაა ჩინეთი. დღეს ნალექებმა შეიძლება ისეთ წარმოუდგენელ მასშტაბებს მიაღწიოს, რომ სეზონურ წყალდიდობებს მიჩვეული ქვეყნების მაცხოვრებლებიც კი მოუმზადებლები არიან მოვლენების სიძლიერისთვის, რომელიც აღემატება მათ მიერ ადრე განცდილ ნებისმიერ რამეს. ოქტომბერში ცენტრალურ ვიეტნამში რეკორდული ნალექების შემდეგ კატასტროფული წყალდიდობა მოხდა. მხოლოდ ერთ დღეში 1700 მმ-ზე მეტი ნალექი მოვიდა, რაც მას მსოფლიოში დაფიქსირებული დღიური ნალექის სიდიდით მეორე ადგილზე აქცევს. წყალდიდობის შედეგები კატასტროფული იყო. 65,000-ზე მეტი ოჯახი დაიტბორა. სასოფლო-სამეურნეო მიწები განადგურდა და რამდენიმე 1000 პირუტყვი დაიღუპა. დაკლაკის პროვინციაში ნოემბრის წვიმებმა ყველა ისტორიული რეკორდი მოხსნა და ზოგიერთ რაიონში ერთი კვირის განმავლობაში 1800 მმ-მდე მიაღწია. წყალდიდობა ძალიან სწრაფად დაიწყო. წყალმა სწრაფად დატბორა სახლები და ხალხს სახურავების გატეხვა მოუწია ძლიერი დინებისგან თავის დასახტევად. ბევრი ოჯახი დაახლოებით 30 საათის განმავლობაში იყო ჩარჩენილი. სოციალური მედია დახმარების მოთხოვნით აივსო. სამწუხაროდ მასშტაბურმა წყალდიდობამ ქვეყანაში 98 ადამიანის სიცოცხლე შეიწირა.
დეკემბერმა ქვეყანაში კვლავ დამანგრეველი წვიმები მოიტანა. ხანჰუას პროვინციაში წყალდიდობის განთავის დასახტება დასობით ოჯახი ამ თვეში მეოთხედ იძულებული გახდა სახლები დაეტოვებინა. ბევრი ჯერ კიდევ თვლის, რომ კატასტროფული წყალდიდობები, ძირითადად, ნოტიო ტროპიკებისთვისაა დამახასიათებელი. თუმცა საკმარისია იმის დანახვა, თუ რა ხდება უკვე ზომიერ ქვეყნებში. ვის შეეძლო წარმოედგინა, რომ ამ რეგიონებში ხალხი ჩვეულებრივი წვიმისგან დაიღუპებოდა? 30 სექტემბერს უკრაინის ქალაქ ოდესაში თითქმის ორი ყოველთვიური ნორმანალექი სულ რაღაც 7 საათში მოვიდა. ქუჩები, მიწისქვეშა გადასასვლელები და ავტოსადგომები დაიტბორა. ხალხი წელამდე წყალში გადიოდა. ძლიერი დინება აქცევდა და ბევრ მაცივ წყალში ხანგრძლივი ზემოქმედების გამო ჰიპოთერმია განიცადა. სტიქია მათი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. მათ შორის იყო 5-სულიანი ოჯახი ბავშვით, რომლებიც სარდაფში ცხოვრობდა. სულ რაღაც 15 წუთში წყლის დონემ დაახლოებით 4 მეტრით აიწია, მათ გადარჩენის შანსი არ ჰქონდათ. იტალიაში მდებარე ელბას კუნძულიც კლიმატური ზეწოლის ქვეშ მოექცა. 19 დეკემბერს მისი მაცხოვრებლები წელს უკვე მეოთხედ დაზარალდნენ ძლიერი შტორმისგან და სტიქიურ უბედურებას ნამდვილ განმეორებად კოშმარს უწოდებენ. ძლიერმა წვიმებმა წყალდიდობა და მეწყერი გამოიწვია, რამაც ზოგიერთი სოფელი გარესამყაროს განმოწყვიტა. აშკარაა, რომ ასეთი დაუოკებელი ძალის შედეგები კოლოსალურია. ასობით 1000 კვადრატული კილომეტრი დატბორილი ტერიტორია, მილიონობით მკვდარი ცხოველი, განადგურებული ინფრასტრუქტურა, ეს ყველაფერი შეიძლება აღდგეს, თუმცა კატასტროფების შედეგად დაკარგული ადამიანების სიცოცხლე სამუდამოდ გაქრა. მარტის ბოლოს ავსტრალიის შტატის ქალაქ კუინზლენდში ხანგრძლივმა ძლიერმა წვიმებმა ისტორიული წყალდიდობა გამოიწვია, ერომანგას ქალაქში ნალექების რაოდენობამ თითქმის 2 წლიურ ნორმას მიაღწია. დაახლოებით 500,000 კვადრატული კილომეტრის ფართობი, მათ შორის არიდული რეგიონები, სადაც ყველაზე დიდი მეცხოველეობის ფერმებია, დაიტბორა. დინებამ 100,000-ზე მეტი სული პირუტყვი წაიღო. სამხრეთ ტაილანდში ნოემბერში ეგრეთ წოდებული წვიმის ბომბი დატრიალდა. ასეთი მოვლენის პროგნოზი მხოლოდ 2 საათით ადრე გაკეთდა, სანამ წყალი საცხოვრებელ უბნებს დატბორავდა და ეს ყველაფერი შუაღამისას მოხდა, რაც მომზადებისა და ევაკუაციისთვის მინიმალურ დროს ტოვებდა. ჰატიაიში ბევრმა მაცხოვრებელმა რამდენიმე დღე სახლის სახურავებზე გაატარა, წყლისა და საკვების გარეშე. დატბორილ ქუჩებში დიდი გველები დაცურავდნენ. ქალაქის მთავარი საავადმყოფოს 2 ქვედასართული დაიტბორა, 600 პაციენტი რისკის ქვეშ იმყოფებოდა, მათ შორის 50 ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში და 30 ჩვილი ახალშობილთა განყოფილებაში. შტორმის მძვინვარებამ 33 სიცოცხლე შეიწირა. მსხვერპლთა უმეტესობა დაიხრჩვან სასიკვდილო ელექტროდენის დარტყმა მიიღო. ნიგერიაში მაისის ბოლო დღეებში ქალაქ მოკვაში ბოლო 60 წლის განმავლობაში ერთ-ერთი ყველაზე დამანგრეველი წყალდიდობა მოხდა. თვითმხილველების თქმით, წყალი შორიდან მოულოდნელად და სწრაფად მოვიდა, რამაც მძინარე მაცხოვრებლები შოკში ჩააგდო. 2 მეტრზე მეტი სიმაღლის ძლიერმა დინებამ ყველაფერი წაიღო გზაზე. მაშველების ცნობით, დაღუპულთა რიცხვმა 1000 გადააჭარბა, რომელთა უმეტესობა მდინარე ნიგერში მძვინვარე დინებამ წაიღო. ატმოსფერული ტენიანობის საერთო ზრდის ფონზე ნალექები სულ უფრო არათანაბრად ნაწილდება. ჰაერის ნაკადები ტენიანობას დიდ მანძილზე გადააქვს, რის გამოც მთელ რეგიონებს ნალექის გარეშე ტოვებს. და ის ნალექებიც კი, რომელიც მოდის, ხშირად მხოლოდ აუარესებს სიტუაციას. ხანგრძლივი გვალვები ნიადაგს აშრობს. ძლიერი წვიმების დროს წყალი ვერ შეიწოვება და ზედაპირიდან მდინარეებსა და ზღვებში ჩაედინება, რაც მიწისქვეშა წყლების შევსებას ვერ ახერხებს. შედეგად, წყალდიდობის რისკი იზრდება. გვალვა სამხრეთ კორეის აღმოსავლეთ სანაპიროზე მდებარე ქალაქში, კანინეში, მთელი დაკვირვების პერიოდში ყველაზე ძლიერი გვალვა დაფიქსირდა. სექტემბრის დასაწყისში ობონგის წყალსაცავში წყლის დონე, რომელიც ქალაქის საჭიროებების დაახლოებით 87%-ს ამარაგებს, მისი მთლიანი სიმძლავრე 11.5%-მდე დაეცა, ფაქტობრივად, მინიმალურ ნიშნულს მიაღწია. ქვეყნის ისტორიაში პირველად ქალაქში საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა გვალვის გამო და არა ხანძრის ან წყალდიდობის გამო. ხელისუფლებამ მკაცრი შეზღუდვები დააწესა წყლის გამოყენებაზე. საცხოვრებელი სახლების მომარაგება დღეში მხოლოდ 2 საათის განმავლობაში იყო დაშვებული 1 საათი დილით და 1 საათი საღამოს.
12 სექტემბერს ძლიერი წვიმის მიუხედავად, როდესაც 100 მმ-ზე მეტი დაეცა, წყალსაცავის დონე მხოლოდ 16%-მდე გაიზარდა, რაც დაახლოებით 10 დღის განმავლობაში მომარაგებისთვის საკმარისი იყო. 2025 წლის ზაფხულსა და შემოდგომაზე ტიგროსისა და ევფრატის აუზის ქვეყნებში კატასტროფული გვალვა მოხდა. სიცხისა და ნალექების დეფიციტის გამო მდინარეები დაშრა, ერაყსა და სირიას კი ჰიდროელექტროსადგურების გათიშვისა და მოსავლის უკმარისობის საფრთხე დაემუქრა. ირანმა ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მძიმე წყლის კრიზისი განიცადა. ოქტომბრიდან ნოემბრამდე ქვეყანაში ნალექების მხოლოდ 19% მოვიდა. ნოემბრისთვის ქვეყანაში 19 წყალსაცავი 5%-ზე ნაკლებით იყო შევსებული და ძირითადი წყლის ობიექტები და მთავარი წყალსაცავები, მათ შორის კარაჯი, პრაქტიკულად დაშრა. მათ ფსკერზე ფეხით სიარული იყო შესაძლებელი. სეტყვა თელმსოფლიოში სეტყვა სერიოზულ საფრთხედ იქცა, მისი რაოდენობა და ზომა, რომელიც ოდესღაც შეუძლებლად მიაჩნდათ, შოკის მომგვრელია. სეტყვა ანადგურებს მანქანებსა და სახურავებს, ანადგურებს მოსავალს და აზიანებს ადამიანებს. ეს აღარ არის იზოლირებული ინციდენტები, არამედ ახალი სასიკვდილო კლიმატური ტენდენციაა. ერთ-ერთი ყველაზე საგანგაშო-ნიშანი სეზონურობის დაკარგვაა. ავსტრალიაში ზამთრის შუა პერიოდში ძლიერი სეტყვა მოვიდა, უდაბნო ყინულით დაფარა და ტემპერატურა 0 გრადუს ცელსიუსამდე დაეცა, რაც რეგიონისთვის უკიდურესად დაბალი მაჩვენებელია. და ყველაზე წარმოუდგენელი რამ იყო ნოემბრის ბოლოს რუსეთის ლიპეცკის რეგიონში 2 სანტიმეტრი დიამეტრის სეტყვა, როდესაც ამ რეგიონში ტემპერატურა უკვე 0 გრადუს იჯერს. კიდევ ერთი თავისებურება ყინულის უჩვეულო დაგროვებაა. აგვისტოს შუა რიცხვებში მექსიკას მოკლენ, მაგრამ უკიდურესად ინტენსიური სეტყვა დაატყდა თავს, რამაც ქალაქ ტლაკეპაკესის სულ რაღაც 15 წუთში პარალიზება მოახდინა. გზები გაკინულ, გაუვალ მდინარეებად გადაიქცა და ათობით მძღოლი გადაადგილების გარეშე დარჩა. ოქტომბერში ბოლივიის ქალაქ ტარიხას ძლიერი წვიმა და სეტყვა დაატყდა თავს. სულ რამდენიმე წუთში ქუჩები ყინულით დაიფარა, ზოგან თითქმის 2 მეტრის სისქის. დაგროვებული სეტყვის სიმძიმე საავადმყოფოების, სკოლებისა და საბავშვო ბაღების სახურავები ჩამოანგრია. 10 სანტიმეტრის ან მეტი დიამეტრის სეტყვა ოფიციალურად კლასიფიცირდება როგორც გიგანტური და ასეთი შემთხვევები აღარ არის იშვიათი. ამ ლოდებს შეუძლიათ სახურავების გარღვევა, მანქანების დამსხვრევა და ადამიანების დაზიანება. სექტემბრის დასაწყისში ამერიკის შეერთებული შტატების კანზასის შტატში 10 სანტიმეტრზე მეტი დიამეტრის სეტყვა დაფიქსირდა. ივლისში ლატვიაში რეკორდული სეტყვა დაფიქსირდა. სეტყვის მარცვლებმა 11,5 სანტიმეტრს მიაღწია, რაც ყველაზე დიდი ზომაა, რაც კი ოდესმე დაფიქსირებულა. ეს იყო ლატვიაში პირველი ოფიციალურად დაფიქსირებული გიგანტური სეტყვა და შევიდა ევროპის მკაცრი ამინდის მონაცემთა ბაზაში. შეხედეთ დიაგრამას, რომელიც აჩვენებს ევროპაში დიდი სეტყვის შემთხვევების რაოდენობას. ის აჩვენებს ექსპონენციალურ ზრდას. სეტყვის მიერ მიყენებული ზიანის მასშტაბებიც სწრაფად იზრდება. 8 მაისს ჩინეთის შანგსის პროვინციის გალაქსიანში მოულოდნელად წამოვიდა სეტყვა, რომლის მარცვლებიც ქათმის კვერცხის ზომის იყო. ავტომობილების დილერის თქმით, გასაყიდად გამოტანილი 300 მეტი მანქანიდან არც ერთი არ გადარჩა. კორპუსები დაზიანდა და ფანჯრები ჩაიმსხვრა. აგვისტოში კანადაში სეტყვა მგრევა გამოიწვია დაახლოებით 15 კილომეტრის სიგანისა და თითქმის 200 კილომეტრის სიგრძის ტერიტორიაზე. მოსავლისთვის შედეგები კატასტროფული იყო. მარცვლეული განადგურდა, სიმინდმოყოლა ფოთოლი დაკარგა, დელოები და საძოვრები კი გაშიშვლებული დარჩა ამოძირკული ბალახითა და დამტვრეული ბუჩქებით. ფერმებში პირუტყვი დაიღუპა, ხოლო ფერმის შენობები და საცხოვრებელი სახლები დაზიანდა. ბრაზილიის მუნიციპალიტეტ ერეშიმში სეტყვა დაახლოებით 20 წუთის განმავლობაში გაგრძელდა, რამაც უზარმაზარი ზიანი მიაყენა. 500-ზე მეტი შენობა დაზიანდა, ფანჯრები და ავტომობილების ძარები ჩაიმსხვრა. სეტყვის ზემოქმედების, მინის ნამსხვრევებისა და სახურავების ჩამონგრევის შედეგად სულ მცირე 278 ადამიანი დაშავდა. ქალაქში საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა. რატომ აწყდებით ასეთ მძიმე ბუნებრივ ანომალიებს? აშკარა ახსნა გლობალური ტემპერატურის მატება და ატმოსფერული ტენიანობის მატება, მაგრამ ეს მხოლოდ ერთ-ერთი მიზეზია. ხელოვნურმა მასალამ კლიმატურ პროცესებში ჩარევა დაიწყო და მისი სინთეზირებისას ჩვენ, ადამიანები, ვერასდროს წარმოვიდგენდით, რომ დროთა განმავლობაში ჩვენს უხილავ მკვლელად იქცეოდა.
ჩვენ ვსაუბრობთ მიკრო და ნანო პლასტმასზე. მიკრო და ნანო პლასტმასების მთავარი საფრთხე მათი უნიკალური უნარია და აგროვონ ელექტროსტატიკური მუხტის ზედაპირზე. ამის შესახებ ალატრას სამეცნიერო ჯგუფი 20 წლის წინ აფრთხილებდა, როგორ იძენენ პლასტმასის ნაწილაკები ამ მუხტს. ეს ხდება წარმოების, ხახუნის და სხვა ზედაპირებთან კონტაქტის, გარემოს ცვლილებების, მისი მჟავიანობის, იონური შემადგენლობის და ტენიანობის დროს. ქიმიური სტრუქტურიდან გამომდინარე, პლასტმასის ნაწილაკებს შეუძლიათ დადებითი ან უარყოფითი მუხტის მიღება. პლასტმასის ზედაპირებს შეუძლიათ იონიზაცია, რაც ნაწილაკებს სტაბილურ ელექტროსტატიკურ აქტივობას ანიჭებს. ეს ნიშნავს, რომ ნანოპლასტიკური ნაწილაკები უბრალოდ პოლიმერებზე მეტია. ისინი დამუხტული სხეულებია, რომლებიც გარემოსთან ურთიერთქმედებენ. ატმოსფეროში დამუხტული ნანოპლასტიკები კონდენსაციის ბირთვებად იქცევა, რაც აჩქარებს ღრუბლების წარმოქმნას და იწვევს წვეთების გაყინვას ნორმაზე 4-დან 10 გრადუსამდე მაღალ ტემპერატურაზე. ეს იწვევს ანომალიურად დიდ სიტყვას, ანომალიურ ნალექებს და ჰიდროლოგიური ციკლის დარღვევას. და რადგან ატმოსფერო ახლა ტრილიონობით დამუხტული მიკრო და ნანოპლასტიკური ნაწილაკით ასავსე, მისი ელექტრული ენერგიაც იზრდება. შესაბამისად, ელვისებური დარტყმების სიხშირე და ანომალიური ბუნება სწრაფად იზრდება. ჭექა ქუხილის აქტივობა. ინდოეთში ბოლო 5 წლის განმავლობაში ელვისებური დარტყმების რაოდენობა თითქმის 4-ჯერ გაიზარდა. ელვისებური დარტყმებით გამოწვეული სიკვდილიანობამ, რომელიც ინდოეთში ყოველთვის სერიოზულ პრობლემას წარმოადგენდა, კატასტროფულ დონეს მიაღწია. აპრილიდან ივლისამდე 2025 წელს 1621 ადამიანი დაიღუპა. 2025 წელს ამერიკაში ელვისებური აქტივობა წინა წელთან შედარებით 20%-ით მეტი იყო და ბოლო 8 წლის განმავლობაში მაქსიმუმს მიაღწია. შემოდგომაზე ერთ კვირაზე ნაკლებ დროში ავსტრალიაში დაახლოებით 8 მილიონი ელვისებური დარტყმა დაფიქსირდა, რომელთაგან 4 მილიონზე მეტი კუინზლენდში მოხდა. არქტიკაში ჭექა ქუხილის აქტივობა განსაკუთრებით მკვეთრად გაიზარდა. ატმოსფერული ფიზიკოსები აღნიშნავენ, რომ ისტორიულად ამ რეგიონში ელვა თითქმის არასდროს ფიქსირდებოდა. თუმცა 12 წლის განმავლობაში 2000 წლიდან დაწყებული დარტყმების რაოდენობა 70-ჯერ გაიზარდა. წელიწადში დაახლოებით 100-დან 700-ზე მეტი. ცივი და მშრალი არქტიკული კლიმატისთვის ეს უპრეცედენტო ზრდაა. თუ მეცნიერები არქტიკაში ამ ცვლილებებს ინსტრუმენტებით აღრიცხავენ, პლანეტის სხვა ნაწილებში ანომალიური ჭექა ქუხილი უკვე ბევრი ადამიანისთვის ხილული რეალობაა. რუსეთის ევროპული ნაწილის მაცხოვრებლებმა ნოემბრის ბოლოს უჩვეულოდ ძლიერი და ხშირი ელვისებური დარტყმები დააფიქსირეს. ცალკეული ელვისებური დარტყმების ტენის სიმძლავრემ 486 კილოამპერს მიაღწია. ხოლო ელვისებური დარტყმის საშუალო ამპლიტუდა დაახლოებით 30 კილოამპერს შეადგენს, ანუ 16-ჯერ ნაკლებს. ელექტრომაგნიტური იმპულსი იმდენად ინტენსიური იყო, რომ ინსტრუმენტებმა მისი სიგნალი დარტყმის ადგილიდან 700 კილომეტრის მანძილზე დააფიქსირეს, მაშინ როცა როგორც წესი, ასეთ დისტანციებზე სიგნალი სუსტია ან საერთოდ არ არსებობს. ზომიერ განედებში ჭექა ქუხილის აქტივობის ასეთი დონე ზაფხულშიც კი ანომალიურად მაღალ დონეზე ჩაითვლებოდა, ხოლო გვიანი შემოდგომისთვის ეს ნამდვილად უპრეცედენტოა. ატმოსფეროს ელექტრული ენერგიის ზრდასთან ერთად მშრალი ელვის დარტყმები გახშირდა, რაც მნიშვნელოვნად ზრდის ხანძრის რისკს. 2025 წლის სექტემბერში ამერიკის ცენტრალურ კალიფორნიაში მშრალი ჭექა ქუხილი მოხდა. დაახლოებით 11,000 ელვის დარტყმა დაფიქსირდა მხოლოდ 31 საათში, რამაც მრავალი ხანძარი გამოიწვია. იშვიათი და ნაკლებად შესწავლილი ატმოსფერული ფენომენები, როგორიც ასპრაიტები, ასევე უფრო ხშირად შეინიშნება. ეს უზარმაზარი მანათობელი წითელი სტრუქტურები ჭექა ქუხილის ღრუბლებზე მოთხალიბდება და 40-დან 80 კილომეტრამდე სიმაღლეზე. – 2025 წლის მიმოხილვის ამ ნაწილის შეჯამებით, გსურს განვიხილოთ დროის ღირებულება. თემა შეიძლება მოულოდნელად მოგეჩვენოთ, მაგრამ ის მჭიდრო კავშირშია იმასთან, რაც უკვე ნახეთ ამ ეპიზოდში. მრავალი წლის განმავლობაში ალატრას მეცნიერები და მოხალისეები აფრთხილებდნენ, რომ პლანეტარული კრიზისები შეუქცევად ადვითარდება და კატასტროფები გაიზრდება და არც ერთ რეგიონს არ აუვლის კვერცხს. მათ ახსნეს, აჩვენეს, მოყვნენ, მაგრამ მსოფლიო საზოგადოების რეაქცია მინიმალური რჩება.
დღეს კლიმატური კრიზისის შედეგები ყველასთვის თვალსაჩინოა. ეს ახლა აქსიომაა, რომელსაც დამტკიცება არ სჭირდება. და აქ ისევ დროის ღირებულების თემას უბრუნდებით. მაშინ რომ აქტიურად გვეძია და შემუშავებულიყო კლიმატის პრობლემის გადაჭრის გზები, რომელიც თავისით არ გაქრება, არამედ მხოლოდ გაძლიერდება, დღეს ჩვენ არ ვიხილავდით ასეთი მასშტაბის კატასტროფებს. ბუნებრივი მოვლენების ძალისა და ანომალიის ასეთ მკვეთრ ზრდას და, რაც მთავარია, ასეთ მრავალრიცხოვან მსხვერპლს. მილიონობით ადამიანი უკვე დაზარალდა და კიდევ უფრო მეტი დაზარალდება, ასობით ათასი უკვე დაიღუპა. და ამ სიცოცხლის განსულ მცირე რამდენიმეს გადარჩენა შეიძლებოდა, მაგრამ დრო დაიკარგა უკან დაუბრუნებლად. მიუხედავად ამისა, კაცობრიობისა და თითოეული ინდივიდის რწმენა კვლავ რჩება, რომ ჩვენ შეგვიძლია ვისწავლოთ საკუთარი შეცდომებიდან, რომ არ გვინდა გავიმეოროთ იმ ადამიანების ბედი, ვინც უკვე დაზარალდა კატასტროფით და არ დაუშვებთ ჩვენი საყვარელი ადამიანების დაკარგვას. დროის ღირებულების გააზრება გვაიძულებს, ღიად და პირდაპირ ვისაუბროთ. როგორც კაცობრიობამ, ჩვენ უკვე დავკარგეთ მრავალი შესაძლებლობა, კლიმატური კატასტროფების შედეგების შესამსუბუქებლად, დაზარალებულთა და გარდაცვლილთა რაოდენობის შესამცირებლად და გლობალური გადაწყვეტის მოსაძებნად დროის მოსაგებად. ბოლო ეპიზოდის მეორე ნაწილში ჩვენ უფრო დეტალურად განვიხილავთ ხელიდან გაშვებულ და დარჩენილ შესაძლებლობებს, მაგრამ ახლა მნიშვნელოვანია ყურადღება გავამახვილოთ კიდევ ერთ პლანეტურ საფრთხეზე. კაცობრიობისთვის მისი შედეგების თვალსაზრისით, ეს საფრთხე არანაკლებ სერიოზულია ვიდრე კლიმატური კრიზისი. ჩვენ უკვე ვახსენეთ ეს მიკრო და ნანოპლასტიკა. ჩვენ შევქმნით ურჩხული, რომელიც არა მხოლოდ გარს გვახვევია, არამედ უკვე ჩვენშია. პოპულარული სამეცნიერო ფილმი ნანოპლასტიკა. საფრთხე სიცოცხლისთვის წარმოგვიდგენს უახლეს სამეცნიერო მონაცემებს და ექსპერტების მოსაზრებებს იმის შესახებ, თუ როგორ ანადგურებს მიკრო და ნანოპლასტიკა ეკოსისტემებს. როგორ მოქმედებს ადამიანებზე და რატომ არის ამ საფრთხის გაგება კრიტიკულად მნიშვნელოვანი პლანეტის მომავლისთვის. მეცნიერებმა აღმოაჩინეს, რომ ნანოპლასტიკის ყველაზე მაღალი კონცენტრაცია კონცენტრირებულია ადამიანის ტვინის ქსოვილში. ეს იწვევს ტვინის შიგნით განადგურების უწყვეტ პროცესს, რის შედეგადაც ადამიანი კარგავს რეალობის და აშკარა საფრთხეების ადეკვატურად აღქმის უნარს. ისინი წყვეტენ ფაქტების ლოგიკურად დაკავშირებას, გონივრული გადაწყვეტილებების მიღებას და კარგავენ კონტროლს საკუთარ ცხოვრებაზე. ეს ნიშნავს ადამიანური აზროვნების დასასრულს და მასთან ერთად ჩვენს კოლექტიურ დასასრულს. რადგან სწორედ ახლა გვჭირდება განსაკუთრებით ნათელი, მკვეთრი გონება და ფხიზელი აზროვნების უნარი, რათა ვიპოვოთ გამოსავალი კლიმატის კრიზისიდან და შევინარჩუნოთ ჩვენი ხვალინდელი დღე. დრო ყველაზე ძვირფასი რესურსია. დაუმოქმედობის ყოველი დღისთვის ჩვენ ყველანი ვიხდით არა მხოლოდ ჩვენი საღი აზროვნებით, არამედ ადამიანების უკან დაუბრუნებული და კარგული სიცოცხლით.